საღამომშვიდობის მე მარიამ სოლუღაშვილი ვარ, ეს გადაცემა აგრო სექტორია. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ სატაცურის მოვლა-მოყვანის ტექნოლოგიებზე ჩვენს სტუმართან ერთად, თუმცა საუბრის დაწყებამდე მინდა შევახსენო მაყურებელს, რომ თქვენ შეგიძლიათ მოგწეროთ სოციალური ქსელის მეშვეობით თემატური კითხვა და სტუდიაში მყოფი კომპეტენტური სტუმარი თქვენ ამ კითხვაზე ამომწურავ პასუხს გაგცემთ, რაც შეეხება დღევანდელი გადაცემის სტუმარს. ეს გახლავთ ირემაშვილი, სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამეცნიერო-კვლევითი ცენტრის, ბოსტნეული და ბაღჩეული კულტურების კვლევის სამსახურის მთავარი სპეციალისტი. მოგესალმებით, ქალბატონო ირმა. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ დღეს ხართ ჩვენი სტუმარი. ჩვენ გადაცემის მსვლელობისას აუცილებლად ვნახავთ თემატურ სიუჟეტს, თუმცა მანამდე დავიწყოთ უშუალოდ ამ კულტურაზე საუბარი. სატაცური ბოლო დროს უფრო ესეთი აქტუალური თემა გახდა, როგორც ფერმერებში, ისე მომხმარებელში. რომ გითხრათ აი ამ სატაცურის წარმომავლობაზე, საიდან გაჩნდა ის ჩვენს ქვეყანაში? მოგესალმებით. სატაცური ჩვენს ქვეყანაში ველური სახეობები გვხვდება. საერთოდ მსოფლიოს მრავალ ქვეყანაშია გავრცელებული ველური ფორმით, დაახლოებით 250-ზე მეტი სახეობა და მათ შორის 3 სახეობა გვხვდება საქართველოშიც. ძირითადად აღმოსავლეთ საქართველოს და სამხრეთ საქართველოს, ასე ვთქვათ, ბარის ნაწილში და ფერდობებზეა განთავსებული, ასე რომ საქართველოში მას ოდითგანვე იცნობდნენ ველურ ფორმას, გამოიყენებდნენ როგორც საკვებად, ასევე სამკურნალო საშუალებების დასამზადებლად. რაც შეეხება კულტურულ ფორმას. კულტურული სატაცურის მოყვანა ბოლო რამდენიმე წელია დაიწყეს ჩვენმა ფერმერებმა და ძირითადად გამოიყენებენ ევროპულ ჯიშებს ამ ეტაპზე, თუმცა ინტერესი ჩდება უკვე ამერიკული ჯიშების და სხვა ჯიშებისაც. არსებობს 300-მდე სახეობა, როგორც 300-მდე ველური სახეობა, საიდანაც ყველა საკვებად არ გამოიყენება. უბრალოდ ჩვენს ქვეყანაში 3 ველური სახეობა, რომელიც ბუნებრივად იზრდება და მას, ასე ვთქვათ, უძველესი დროიდან გამოიყენებდნენ ჩვენს ქვეყანაში. თუმცა ეს არ არის ფართოდ ცნობილი ყველასთვის. ანუ სატაცური მრავალწლოვან კულტურად ითვლება, როგორც ცნობილია და ის მიეკუთვნება ამ ჯგუფს. საინტერესოა, რამდენად არის დაინტერესება ფერმერების მხრიდან, ზუსტად თქვენ საუბრობთ იმაზე, რომ თქვათ ფერმერები დაინტერესდნენ უკვე მისი კულტურული ვარიანტით, მაგრამ აი ეს დაინტერესება რამდენად დიდია, რამდენად მოთხოვნადია თქვენს სამეცნიერო-კვლევითი ცენტრს, რამდენად მომართავენ იმისთვის, რომ თქვენგან მიიღონ, თქვათ, ამომწურავი პასუხები თუ როგორ უნდა მოუარონ, ან როგორ უნდა მოხდეს მისი გაშენება. დიახ, სატაცური არის მრავალწლოვანი ბოსტნეული კულტურა. მისი, ასე ვთქვათ, კულტურული ფორმა ნაკვეთში შეიძლება გქონდეს დაახლოებით 20 წლამდეც. და მინდა გითხრათ, რომ ინტერესი საკმაოდ მაღალია, განსაკუთრებით ბოლო პერიოდში საკმაოდ ხშირად გვირეკავენ ფერმერები, დაინტერესებული პირები, აინტერესებთ, ასე ვთქვათ, კულტურის შესახებ ინფორმაცია, აგროტექნიკის შესახებ ინფორმაცია, ჯიშებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, ასე რომ ინტერესი მაღალია. ცნობილია, რომ სატაცურს სჭირდება მშრალი ჰავა და ნიადაგის შერჩევაც განსაკუთრებულად ხდება. თქვენ რა რეკომენდაციას მიცემთ დამწყებ ფერმერებს და დაინტერესებულ პირებს, როგორი კლიმატური პირობებია საჭირო იმისთვის, რომ სატაცური უფრო მაღალპროდუქტიული გახდეს და ბიზნესის თვალსაზრისით მომგებიანი უკვე ფერმერისთვის? დიახ, სატაცური კი ნამდვილად შედარებით სიმშრალის მოყვარული კულტურა, თუმცა მას აუცილებლად სჭირდება რეგულარული მორწყვა და ძალზე მნიშვნელოვანია სწორად იქნას შერჩეული პირობები. ამაში გულისხმება შესაბამისი ნიადაგი, გათვალისწინებული იყოს, თქვათ, კლიმატური პირობები, ასევე მორწყვის სისტემის საშუალება. ნიადაგისთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ სატაცურისთვის უმჯობესია მსუბუქი ნიადაგები, ანუ ქვიშნარი ან მსუბუქი თიხნარი, ასევე ძალზე მნიშვნელოვანია ნიადაგის pH. ანუ ყველაზე ოპტიმალური pH არის 6,5-დან 7,5-მდე, ნეიტრალურთან ახლოს. ასევე
მნიშვნელოვანია, ნიადაგის გარდა კლიმატური პირობები, ოპტიმალური ტემპერატურა კულტურის განვითარებისთვის არის 15-დან 25 გრადუსამდე, თუმცა ცოტა ჩვენს პირობებში ცოტა მაღალ ტემპერატურაზეც კარგად ვითარდება და რაც შეეხება მორწყვას, აუცილებელია ფერმერს ჰქონდეს საირიგაციო სისტემა მოწყობილი. სასურველია, რა თქმა უნდა, მწვეთოვანი სარწყავის სისტემა ან შესაძლებელია მოღვარვით მორწვა გააჩნია რა საშუალება აქვს. თუმცა უფრო ალბათ გამართლებულია ამ შემთხვევაში. მწვეთოვანი მორწვა. და ძალიან მნიშვნელოვანია ამ ყველაფრის მერე უკვე სწორი აგროტექნიკა იმისთვის რომ და სხვა მოვლითი ღონისძიებები, რათა ფერმერმა მიიღოს მაღალი მოსავალი. გასაგებია, საინტერესოა ასევე მისი გამრავლება, როგორც ცნობილია, ხდება როგორც შითილით, ისე თესლით, რომელი უფრო გამართლებულია, თესლით გამრავლება თუ გადარგვით გამრავლება? დიახ, ნებისმიერ შემთხვევაში სატაცურის სცენარეს ვიღებთ თესლიდან. უბრალოდ ფერმერები ერთ შემთხვევაში მიმართავენ ჩითილის გადარგვას და მეორე შემთხვევაში მიმართავენ თესლიდან მიღებული ერთწლიანი ფესვის გადარგვას. ახლა ცოტა უფრო დაწვრილებით ავხსნი, რა მნიშვნელობა აქვს ამას. ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში თესლი იყოს სწორად შერჩეული. სათესლე მასალა უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ხარისხიანი, მაღალი აღმოცენების უნარის მქონე. ეს როგორ უნდა შეარჩიოს ფერმერმა აქვე ჩაგეკითხებით? უნდა შეიძინოს სანდო კომპანიისგან, რომელსაც ექნება სერტიფიცირებული. ამ შემთხვევაში აღნიშნული თესლი შეიძლება მოიპოვოს ევროპაში ან რომელიმე სხვა ქვეყანაში, სადაც ამისი, ასე ვთქვათ, მწარმოებელი კომპანიები არსებობენ და ჩითილის გამოსაყვანად მნიშვნელოვანია საჩითილე სპეციალური პირობები მოეწყოს, ანუ კასეტები, საჩითილე სუბსტრატი. ჩითილის გამოყვანა სჭირდება დაახლოებით 3 თვე, 10-დან 12 კვირამდე, თუ დაითესება გაზაფხულის დასაწყისში, თქვათ 3 თვის მერე ან ზაფხულის დასაწყისში უკვე ჩითილი მზად იქნება გადასარგავად მუდმივ ნაკვეთზე. როგორც აღნიშნე, ეს არის მრავალწლოვანი კულტურა, ამიტომ შეგვიძლია პირდაპირ განვათავსოთ ნაკვეთზე შესაბამისი კვების არეებით, რომელზეც შემდგომში მოგახსენებთ. რაც შეეხება ფესვების გადარგვას, ანუ სპეციალურად მოწყობილ სანერგეში ხდება თესლის დათესვა ღია გრუნტში, ერთწლიანი ფესვების მიღება, რომელიც მომავალი ანუ ასე ვთქვათ, გაზაფხულის დასაწყისში, კერძოდ მარტის თვეში იქნება შესაძლებელი, რომ გადავდგათ ნიადაგში. გადარგვისას არის გასათვალისწინებელი, რომ ირგვება ღრმად, ორივე შემთხვევაში, როგორც ჩითილი, ასევე ერთწლიანი ფესვებით, დაახლოებით 20-25 სანტიმეტრის სიღრმეზე. ეს რისთვის არის მნიშვნელოვანი? ეს არის მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ სატაცურს აქვს საკმაოდ ძლიერი ფესვთა სისტემა, რომელიც ღრმად ჩადის ნიადაგში, ასევე გასათვალისწინებელია, რომ ეს არის მრავალწლოვანი კულტურა და საკმაოდ დიდი ხანი რჩება ამ ნაკვეთზე, ამიტომ და გარდა ამისა, ჩარგვის სიღრმეს აქვს მნიშვნელობა შემდგომში უკვე აი ამ საპროდუქტო ყლორტების ხარისხზე. ანუ მის სიმსხოზე ახდენს გავლენას და მის ფორმას. თქვენ გადარგვა ახსენეთ, გადარგვის შემდეგ უკვე როგორ უნდა მოუვაროთ მცენარეს იმისთვის, რომ მისი რეგენერაცია მოხდეს სწრაფად, უკვე ღია გრუნტში გადარგვის შემდეგ? დიახ, სატაცური საკმაოდ ძლიერი ფესვთა სისტემა აქვს, მაგრამ მიუხედავად ამისა, შედარებით რთულად ხდება ადაპტაცია აი ამ ნიადაგთან, ამიტომ მნიშვნელოვანია სწორად დავიცვათ თქვათ გადარგვის პირობები და შემდგომში უკვე აგროტექნიკური ღონისძიებები. აუცილებელია მორწვა, მე გითხარით, რომ სატაცური საკმაოდ ღრმად ირგვება, ამიტომ უნდა მოირწყას ისეთი რაოდენობით, რომ წყალმა ჩააღწიოს დაახლოებით აი 30 სანტიმეტრ სიღრმეზე და შემდგომში უკვე
სტაბილურად საჭიროა სხვა აგროტექნიკური ღონისძიებების გატარება, როგორც არის სისტემატიური გაფხვიერება, რადგან ნიადაგში ხდება აერაციის გაუმჯობესება, ამასთანავე გაფხვიერება ხელს უწყობს სარეველებთან მექანიკურ ბრძოლასაც და გარდა ამისა, მავნებელ დაავადებებთან ბრძოლის ღონისძიებები აუცილებლად დროულად უნდა გატარდეს. კარგი, ჩვენ ნახოთ ახლა მოდით პრაქტიკული ნაწილი. დღეს აგროსექტორი იმყოფებოდა მცხეთის რაიონის სოფელ ნიჩბისში, ლევან მერებაშვილის ოჯახში, რომელსაც აქვს ენდემური ჯიშის სატაცური, თუმცა ის არის გაველურებული კულტურა და ახლა ფიქრობს, რომ ეს კულტურად აქციოს, ასე ვთქვათ. ნახოთ რა გამოვა და თქვენი რჩევებიც ალბათ მისთვის იქნება ძალიან საინტერესო. ნახოთ სიუჟეტი. ეს უცნაური ფორმის მცენარე არც მეტი, არც ნაკლები ქართული ჯიშის ენდემური სატაცურია, რომელიც მცხეთის რაიონის სოფელ ნიჩბისში მცხოვრები მერებაშვილების ოჯახის მთავარი სავიზიტო ბარათია. სატაცური თავდაპირველად მერებაშვილების ოჯახში 40 წლის წინ მოხვდა, თუმცა მაშინ ოჯახი ვერც კი იფიქრებდა, რომ წლების შემდეგ ეს მაღალპროდუქტიული მცენარე ოჯახის ერთ-ერთი შემოსავლის წყარო გახდებოდა. ეს სატაცური როგორც დელიკატესი ჩვენ ოჯახისთვის ჩვეულებრივი ამბავი იყო, რომ გაზაფხულით ამოვიდოდა ეს სატაცური, დავკრებდით ახალ მოსულ სტუმარს გაუმასპინძლებოდა, ეს ყველას უყვარდა და ჩვენც რომ გამრავლდა ეს ჯირკები და დიდი რაოდენობით უკვე 15-16 კილოზე ავდიოდით მოკრეფაზე, თითო მოკრეფაზე. რაღა უნდა გვექნეს, აღარ გვჭირდებოდა ამდენი და ხო არ გავაფუჭებდით. ზოგს ვატანდით სტუმრებს, ზოგს მეზობლებს თავაზობდით, ბიძაშვილებს, ვინც კი მოვიდოდა და იცი გაიგებდა რომ სტუმარი მყავს რაღაცა, უცებ მოუკრეფავდით, დელიკატესი ქონდა. უხაროდათ ხოლმე მოსვლა. ერთხელაც ბაზარში ვიყავით წასულები და ვიცინო რაღაცას ყიდულობდით და ნახეო სატაცურიო, ჩვენ რო გვაქვს, აგე იყიდებაო. მოკრიფა მეზობელმა და წაიღო გასაყიდად. ის დადიოდა მტკვარ ჭალებში და კრეფთა და იქ წაღებას და წვალებას აქედან მოგიკრიფავ და წაიღეო და მოგვიტანა ფული. დავიწყეთ ციცილი პირველად, რომ აი პირველის შემოგთავაზე, ესე იგი ბიზნესის ერთ-ერთი იდეა იყო, რომ თუმცა ფულიც შეიძლება გავაკეთოთ ამ სატაცურით. 3-4 დღეში ერთხელ როცა მოვკრეფავთ ჩვენ გვაქვს ხოლმე დაახლოებით 15, 12, 17 გააჩნია, აი წვიმიანი ამინდი იქნება, ჩვენ შევუწყობთ ხელს მოურწყავთ და ამოიყრის, მაშინ უკეთესია და თუ არ შევუწყობთ ხელს, ცოტა 10 კილოზე არის ხოლმე რომ მოვკრეფავთ. და 1 კილოს სარეალიზაციო ფასი რამდენია? 15 ლარი. ანუ საკმაოდ შემოსავლიანი აღმოჩნდა. ნამდვილად ახლა როცა გადის ადამიანი სამუშაოდ და დღეში 25 ლარს უხდიან და 2 კილო სატაცურით რომ 30 ლარს აიღებ, ხო იმ არაფრის გულისათვის ჯობია ესე ოჯახში იმუშაო და სახლში იყო, ვიდრე გახვიდე და სხვასთან იმუშაო იმ 25 და იმ 30 ლარით. წლების წინ თესლით გამრავლებული სატაცურის ენდემური ჯიში დღეს ასე გამოიყურება. ფერმერი ლევან მერებაშვილი ამბობს, რომ რაც უფრო მრავალწლოვანია მცენარე, მით უფრო მსხმოიარია. ხშირი რწყვის შედეგად კი სეზონზე მისი პროდუქტიულობა ერთ ძირზე 30-35 კილოგრამს აღწევს. სატაცური დიდი ხანია რაც მოხვდა ჩვენ ბაღში, მაგრამ აი დაინტერესება ეგ ძალიან გვიანა. აი აქ პირველად რაც დაითესა, ეს დათესა, ბიძაჩემა დათესა სხვათა შორის. დაახლოებით რამდენი წელი? 1-40 წელი იქნება. ჩვენ ტერიტორიაზე არსად არ იყო, ეს იყო ბუნებრივად მდინარის ნაპირებზე იქაგვარობდა. ეს მერე ბიძაჩემა აქ რო დათესა. კაი ფართობზე იყო თავიდან, კაი ფართობზე, მაგრამ მერე ვითომ მოხნა, მერე ვითომ დამუშავება ვარჩიეთ. ამ სატაცურს არ ვაქცევდით ყურადღებას. მაგრამ ეს ნაპირზე დარჩა და ამ ბოლოს სულ ყველგან თესლი იპნევა, ხანჩიც გადააქვს, ჩიტიცას ჭამს, შაშვის ჭამს და მერე რო გადადის იმ თესლით აღმოცენდება. ბაღში, რა ვიცი, მთელ ბაღში არის, სულ ყველგან შეიძლება აი პლანტაციასავით არ იყოს, მაგრამ თავისით ამოსულები არის უამრავი. ამ ბოლოს უკვე თესლით, ძირითადად თესლით და უკეთესია თესლით. გადარგვით ამას ფესვი რო ჩაეჭრება, მერე უჭირს. ძალიან ძნელად რო იხაროს. ფერმერი ამბობს, რომ აღნიშნული კულტურით დაინტერესება იმ ფაქტორმაც განაპირობა, რომ მის მოსავლელად მატერიალური დანახარჯი თითქმის არ არსებობს. ძალიან ბალახმა არ უნდა გადაუაროს
შენთვის რომ მიუდგე კულტურულად მოკრიფო და ყველაფერი. ყველაზე მაგრა უხდება ნახერხი. აი ნახერხი დააყარე, ნახერხი არ უშვებს არანაირ ბალახსა, ამ სარეველას. ეს ამოდის 1 მეტრაზეც რო დააყარო, სატაცური მაინც ამოდის. გვალვას უძლებს. აი პირველი 2 სეზონი სანამ ფესვ გაიმაგრებს. მერე საერთოდ რო არც მორწყა, ახლა შეიძლება ის მოსავალი და იმ რაოდენობით არ მოგცეს, მაგრამ მოსავალს მაინც იძლევა. თავარია გადასჭრა. როგორც კი ამ სათესლესა მოიტანს, მერე მოსაკრეფი აღარ მოაქვს. ეს რო გაიზრდება, ეგრევე წყვეტავს ფესვი მუშაობას. და მერე მუშაობს მარტო თესლზე. ხელა რამდენ სანტიმეტრზე ჭრით ხოლმე სარეალიზაციოთ როცა ამზადებთ? არის ზოგი, აი ისეთი უცბად იზრდება. გახევებას ვეძახით. აი გახევებული არ უნდა იყოს. ის უნდა იმტვრია ესე როგორც მოსწევ. აი ეგრევე როგორც შუშა ეგრე იმტვრება. და გაზდის წყალი აი ისეთი ის არის ძალიან ქორფა. დაბლა ძირში იქ უკვე მაგრდება. იქ ვერ გასტეხა, ის გადაიკეცება არ გატყდება. ამოხვევი და აი როგორც კი არ მოტყდება, ზიო ის უკვე საჭმელად ვარგისიანი. აი ჭრდილს უფრო ეგუება ეს ჯიში, ჭრდილში და ლამიანი ადგილი. აი მძიმე ეს თიხნარში და იმაში ვერ აგვარებ, არ იგوارებს. ლამიანი ადგილი უყვარს, რომ ფესვი მე ჩემი აზრით, იმიტომ რომ სილაში ადვილად მიაქვს ფესვი და მიაქვს 70-80 სანტიმეტრზე ჩავედით და იქამდე ჩააქვს ფესვი. იმის გათვალისწინებით, რომ ქართული ენდემური ჯიშის სატაცურის ბაღი მხოლოდ მერებაშვილების ოჯახს აქვს, სოფლის მეურნეობის სამინისტროს მცხეთა მთიანეთის სამმართველოს ხელმძღვანელის უშუალო კონსულტაციით და ჩართულობით ოჯახმა მცენარის გაკულტურება გადაწყვიტა და 1 წლის წინ მცირე ფართობზე სატაცურის ბაღი გააშენა. ეს იყო ჩემთვის ნამდვილად აღმოჩენა და ახალი მე აუცილებლად მოვალ თქვენს ოჯახში და ვნახავ იმ სატაცურს თქო და მართლაც წამოვედი გაზაფხულზე რამოდენიმე ნიმუში მეც ავიღე, იმიტომ რომ მე თვითონაც მაინტერესებდა ამ სცენარის გამოცდა და ბატონ ლევანთან ერთად ვიმყოფებოდი მტკრის ფურიას იმ ჭალებში და რაც ვნახეთ, ესე იგი ველური სატაცური, ველური ქართული სატაცური არის 2 მწვანე ფერის და წითელი ფერის. მშრალ ადგილებში შეგვხვდა ბუჩქებში წითელი ფერის სატაცური, რომელიც ცოტა წვრილი არის, უფრო წვრილი ღერო აქვს და გაცილებით ნაკლები გამოსავლიანობა აქვს, ხოლო ლამიან ადგილებში და სადაც ტენი მეტია, მდინარის ახლო კალაპოტში შეგვხვდა ველური სატაცური მწვანე ფერის. ჩვენ რა ადგილზედაც ვიმყოფებით, ეს არის უკვე კულტურული ფორმით გაშენებული სატაცური. დაახლოებით 1.20 გვაქვს დაშორება 1.30 მცენარეთა რიგებს შორის. მომავალ წელს აუცილებლად მას გაუკეთდება წვეთოვანი საირიგაციო სისტემები. წლევანდელ წელს რა მოხდა? ეს არ არის თესლიდან გამრავლებული სატაცური, ეს არის ფესვის გაყოფით გამრავლებული სატაცური. ანუ რაც უფრო დიდი ხნოვანების არის ეს ველური სატაცური, მით უფრო დიდ ფესვის ფესვთა სისტემას კარგად ინვითარებს, კარგად განვითარებულ ფესვთა სისტემას აქვს მეტი ამონაყარი და ამონაყრების დაყოფა მოხდა. და დღეს ვდგავართ ადგილზე, სადაც მცენარეებმა ფაქტიურად იმუშავეს წელს გადარჩენაზე, ალბათ მომავალ წელს რომ მიეცემა საკვები, მიეცემა გაკეთდება წვეთოვანი საირიგაციო სისტემა, დაახლოებით ამ ფართობიდანაც დაახლოებით 15-20%-იან შემოსავალს მიიღებს ოჯახი. ფერმერს ამ ეტაპზე ბაღში 2 სახეობის სატაცური მოჰყავს, მწვანე და წითელი შეფერილობის. ეს არის წითელი სატაცური. რა განსხვავებაა მათ შორის? ყველანაირად განსხვავდება. აი როგორც ზრდით, ფორმით, გემოვნებით, ყველანაირად განსხვავდება. ეს უკეთესია? ეს იმნაირ მოსავალს ვერ გაძლევს. ის უხმოსავლიანია. ეს ვერ მოგცემს. ეს ისეთი არა კეთდება, ისეთი ჯირკი, როგორც იქ რო შეგიძლია ერთი ჯირკიდან, აი ერთი ძირიდან, საძირედან 100 ერთ სეზონზე. აქ ვერ მოკრიფავ, აქ მაქსიმუმ
10-15 თუ კარგა ამუშავე ერთი ძირი. სამაგიეროდ ეს ხო შედარებით ძვირია. ეს ძვირია. გემოვნებითაც ესაჯობია. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და ახლა უკვე განვაგრძობთ საუბარს სტუმართან ერთად. ქალბატონო ირმა, ჩვენ მოვისმინეთ ჩვენი სიუჟეტის გმირისგან თუ როგორ უვლის ის საკუთარ ბაღს, სატაცურის ბაღს. თქვენ რა რეკომენდაციები გექნებათ, როდესაც სიუჟეტს უყურებდით, გარკვეული, ასე ვთქვათ, შენიშვნები გქონდათ ბაღთან მიმართებაში, როგორ უნდა მოუაროს, თქვათ და თქვენი რჩევები როგორი იქნება? დიახ, საკმაოდ სასიამოვნო იყო ჩემთვის ამ სიუჟეტის ნახვა. ეს ეხება მოკლედ ველური ფორმის, მე როგორც დავინახე, ველური სახეობა აქვს გადმოტანილი ამ ფერმერს თავის ნაკვეთში. რაც შეეხება რეკომენდაციებს, შესაძლებელია ვთქვათ უფრო აი ჩითილის მოვლასთან დაკავშირებით გარკვეული პირობების შერჩევა, რათა უფრო ძლიერი ჩითილი მიიღოს და აი დარგვის, ასე ვთქვათ, პირობების გათვალისწინება, შესაბამისი სიღრმე, რათა ბუნებრივად არ ამოვიდეს ბაღში ზედაპირულად ეს მცენარე. როგორც აღნიშნეთ, ჩიტებმა არ გადაიტანონ თესლი, ხო? თანაც შესაძლებელია უფრო მოწესრიგებულად აღნიშნული კულტურის განლაგება, რათა სარწყავის სისტემა უფრო ეფექტურად იმუშაოს. გასაგებია, ჩვენ ვნახეთ, რომ მას ჰქონდა გაკეთებული ეგრეთ წოდებული კასეტების მსგავსად ჩითილები გაკეთებული, უკვე გამზადებული, თუმცა ამ შემთხვევაში გარკვეული ტორფით კეთდება ეს ჩითილები, მას აქვს მიწა მხოლოდ. აი აქ რა რეკომენდაცია შეგიძლიათ მისცეთ, იმიტომ რომ ამ მიწიანაც უნდა გადაიტანოს უკვე გაზაფხულზე გადარგვის შემთხვევაში. აქ რამე მინერალების დამატება არის საჭირო იმისთვის, რომ ფესვი გაძლიერდეს, იმიტომ რომ მან აღნიშნა, რომ თესლით გამრავლება უკეთესია, რადგან ფესვი გაყოფის შემთხვევაში ზიანდება. დიახ, ნამდვილად უმჯობესია ფერმერმა თუ ვთქვათ ჩითილს დაამზადებს, ჯობია თესლი თვითონ დათესოს, რაც შეეხება ჩითილის გამოყვანას, უმჯობესია გამოიყენოს სპეციალური საჩითილე სუბსტრატი, რომელიცაც შემდგომში უკვე დამატებითი, ასე ვთქვათ, მინერალებით გაამდიდრებს და გადასარგავად, როგორც აღნიშნეთ დასაწყისში, დაახლოებით 10-12 კვირის ჩითილი არის საჭირო. ამ შემთხვევაში მე როგორც ნახე სიუჟეტში, ცოტა პატარა მცირე ზომის ჩითილი იყო, ეს ალბათ ჯერ ადრეა გადასარგავად. და უმჯობესია ალბათ გაზაფხულზე, ზაფხულის დასაწყისში. გასაგებია, ბატონმა ლევანმა ასევე აღნიშნა, რომ პრაქტიკულად მას აქვს ნულოვანი დანახარჯი მატერიალური სატაცურის ბაღის მოსავლელად. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეთანხმებით ამ მიდგომას, რომ თქვათ სატაცურის ბაღს არანაირი მოვლა არ ჭირდება, არანაირი მატერიალური ხარჯი და თქვათ ის ასე მარტივად შეიძლება აი ამ ბიზნესის კეთება? დიახ, იმ შემთხვევაში, როდესაც მცირე ფართობზე ფერმერი გადაწყვეტს თუნდაც ველური სატაცური გააშენოს, რა თქმა უნდა, მინიმალური დანახარჯი ექნება გამომდინარე იქიდან, რომ თქვათ თესლს მოიპოვებს უფასოდ, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ფერმერს სჭირდება კულტურული ჯიშის გაშენება, ასე ვთქვათ, დიდ ფართობზე, ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, დანახარჯები არის, ეს არის თესლის დანახარჯი, ან იმ შემთხვევაში თუ ფესვებს, მზა ფესვებს შეიცენს, თქვათ, სარგავი მასალის დანახარჯი, გარდა ამისა, ის აგროტექნიკური ხარჯები, შრომითი რესურსებზე გაწეული ხარჯები და ასე ვთქვათ, ამას გარდა მინერალური სასუქები, პესტიციდები და ასე შემდეგ. განსაკუთრებით დასაწყისში არის, ასე ვთქვათ, დიდი ხარჯი სატაცურის ნაკვეთის გაშენებისთვის, უფრო მეტი ხარჯია, ხოლო შემდგომ წლებში გამომდინარე იქიდან, რომ ეს მრავალწლოვანი კულტურაა, ძალიან მნიშვნელოვანი ხარჯები აღარ არის საჭირო, მხოლოდ აგროტექნიკური ღონისძიებებისთვის, თქვათ, მცენარეთა დაცვის ღონისძიებებისთვის, მოსავლის აღებისა და ტრანსპორტირების ხარჯი, გააჩნია მასშტაბს, თუ მცირე ფართობზეა და ფერმერს თვითონ შეუძლია ამის გაკეთება, რა თქმა უნდა,
უფრო ნაკლები დანახარჯი ექნება. დიახ, ჭიათურის რაიონიდან მოგწერეს ჩვენ დაინტერესებულმა პირებმა, კითხვა არის ასეთი, დაინტერესებულ პირს აინტერესებს, ესე იგი თუ არის შესაძლებელი, ვთქვათ, მაღალმთიან სოფელში, სადაც არის თიხნარი მიწა, რომ ვთქვათ, მოხდეს მისი გადამუშავება და აი ამ კულტურისთვის რამდენად არის შესაძლებელი, რომ ვთქვათ, მოხდეს მისი გაშენება. დიახ, მე დასაწყისში აღვნიშნე, რომ სატაცურისთვის უმჯობესია და ჩვენი სიუჟეტიდანაც ფერმერმა თქვა, რომ მსუბუქი ნიადაგები. დიახ, აი ალბათ უსმინა და ანუ კითხვა აქედან წამოვიდა, აი უბრალოდ რომ გითხრათ, გადამუშავება თუ შეიძლება, აი ამ ნიადაგის, ვთქვათ, სილის შეტანა, სილაზე იყოს საუბარი, ვთქვათ, ნიადაგში. დიახ, მცირე ფართობია და მოახერხებს, ვთქვათ, ნიადაგის სტრუქტურა გააუმჯობესოს, რა თქმა უნდა, შესაძლებელი იქნება იმის გათვალისწინებით, ვთქვათ, ნიადაგის pH-იც თუ შესაბამისია, რა თქმა უნდა, შეუძლია მოიყვანოს. კლიმატური პირობები რამდენად შეუწყობს ხელს? მაღალმთიან პირობებს ზამთრის პერიოდში ძლიერი ყინვა არ არის სასურველი, ვთქვათ, მინუს ტემპერატურას უძლებს მცენარე, იმიტომ რომ მისი ფესვები არის ნიადაგში, შემოდგომის პირზე მწვანე ზედა ნაწილი იჭრება და ნიადაგში რჩება ფესვები, რომელიც თქვათ 10-15 სანტიმეტრის სიღრმეშია და თუ ისეთი ძლიერი ყინვა ამ ადგილას რომ ჩააღწიოს ამ სიღრმეზე, მაშინ არასასურველია, იმიტომ რომ დააზიანებს. სხვა შემთხვევაში ხელს არ შეუშლის. გასაგებია, კარგით, რომ გითხრათ იმ შემთხვევაში, როდესაც გვაქვს, ასე ვთქვათ, ფართობი, სადაც არის გაშენებული სატაცური და მიუყვებით მოკლედ ამ ბიზნესს, როდის უნდა ავიღოთ, რომელ სეზონზე უნდა ავიღოთ უკვე მოსავალი, როდის არის რეკომენდებული, თუმცა ამ შემთხვევაში სხვადასხვა დროს ხდება აღება და დასაწყობებას რამდენად ექვემდებარება, აქ ძალიან ხშირად არის ხოლმე მწავედ-ცავენ ფერმერების საკითხს შესანახ მეურნეობასთან დაკავშირებით, რომელიც დღესაც პრობლემურია ჩვენს ქვეყანაში. დიახ, მოსავლის აღება იწყება ადრე გაზაფხულზე, დაახლოებით მარტის ბოლოდან, ანუ გააჩნია რომელ რეგიონზეა საუბარი და სად მდებარეობს ნაკვეთი. ძირითადად აპრილის თვიდან გრძელდება მოსავლის აღება მაისის ბოლომდე. ერთი თვე ნახევარი იმაზე დამოკიდებულებით, რამდენი წლის ნაკვეთია. რაც შეეხება დასაწყობებას, შესაძლებელია მოსავლის აღების დროს უნდა იყოს გათვალისწინებული, აქვე დავამატებ, გარკვეული სტანდარტები, რაც არის სატაცურისთვის საჭირო ზომებთან დაკავშირებით, უნდა აკმაყოფილებდეს ბაზრისთვის შესაფერის, თქვათ, სიმაღლეს, სისქეს და ასე შემდეგ. მოსავლის აღება ხდება დილის პერიოდში აუცილებლად. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? რადგან შუადღისით მაღალი ტემპერატურის გავლენით შესაძლოა ადვილად დაკარგოს თავისი სასაქონლო სახე. დილის პერიოდში ან საღამოს უფრო გვიან საათებში მოსავლის აღებისთანავე საჭიროა მისი გრილ სათავსოში გადატანა, დახარისხება, დაფასება და გამზადება, ვთქვათ, სარეალიზაციოდ, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ვერ ხდება სწრაფად რეალიზაცია, შესაძლებელია მისი სამაცივრო პირობებში შენახვა 1 გრადუს ცელსიუსზე დაახლოებით 10-14 დღე შეუძლია გაძლოს ამ კულტურამ, თუმცა რა თქმა უნდა უმჯობესია სწრაფი რეალიზაცია მოახდინა. გასაგებია და რადგან რეალიზაციას შევეხეთ, ძალიან აქტუალური გახდა მე თავშევე ვახსენე და მოთხოვნადი სატაცური ბოლო დროს, როგორც ფერმერების მხრიდან არის დაინტერესება, ასევე არის მომხმარებლის მხრიდანაც დაინტერესება, რამაც იმოქმედა მისი ფასის ზრდაზეც ერთგვარად, რომ გითხრათ თუ არსებობს, თქვათ, სტატისტიკა წინაწლებისგან განსხვავებით, ამ ბოლო დროს რამდენად მოთხოვნადია სატაცური და ზოგადად მას აქვს ძალიან მაღალპროდუქტიული პროდუქტად ითვლება და რითი განსხვავდება ის სხვა ბოსტნეული კულტურებისგან? რატომ უნდა მივირთვათ? აი, ბოლოდან დავიწყე პასუხის გაცემას. სატაცური ძალზე სასარგებლო პროდუქტია, გამომდინარე მისი გემოვნური თვისებებიდან და მისი ქიმიური შემადგენლობიდან. ის
დიდარია სხვადასხვა ვიტამინებით და მინერალებით, განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო A, B, C, K ვიტამინები შეიცავს B ჯგუფის თითქმის ყველა ვიტამინს, მათ შორის B6-ს და B9-ს დიდი რაოდენობით. ძალზე სასარგებლო პროდუქტია, როგორც აღვნიშნე, ფარმაკოლოგიაშიც გამოიყენება, ანუ სამკურნალო მიზნებით და ძალიან კარგი გემოვნური მახასიათებლები აქვს. რაც შეეხება ასე ვთქვათ მოთხოვნას, რამდენად იზრდება, მოთხოვნა ნამდვილად იზრდება, გამომდინარე იქედან, რომ ფერმერებმა შემოიტანეს უკვე კულტურული სატაცური ჩვენს მარკეტებში, მომხმარებელი თანდათან ეცნობა და ასე ვთქვათ ფერმერების მხრიდან და მომხმარებლის მხრიდან სინქრონულად ხდება აი ასე ვთქვათ ცნობადობის გაზრდაც და მოთხოვნის გაზრდაც. და ფიქრობ, რომ ფერმერების მხრიდან უფრო უნდა იყოს დაინტერესება, იმიტომ რომ საკმაოდ მაღალი მაღალი ფასი აქვს, ხო? ბატონმა ახსენა, რომ მაგალითად ჩასაბარებელი ფასი თუ 15 ლარია, სარეალიზაციო ფასი ზოგჯერ 30 ლარსაც აღწევს, ხო? დიახ, 30 ლარამდე, 25-დან 30 ლარამდე მერყეობს მარკეტებში. საკმაოდ შემოსავლიანი საქმეა შეიძლება ასე ვთქვათ. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ქაუტონო ირმა საინტერესო საუბრისთვის. მე ვიმედოვნებ, რომ ჩვენმა ფერმერებმა საინტერესო რჩევები და რეკომენდაციები მიიღეს დღეს თქვენგან. მაყურებელს დავემშვიდობები, მომავალ 4 შაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის.